Martulis Municipalitetis Sopel Sergia Chisame Grelos Regionis Saphaghburtu Akademiis Gaxsnis Sazeimo Ghonisdzieba Gaimarta Ghonisdziebashi Adgilobrivi Tsentraluri Khelisuflebis Tsaromadgenebi Veterani da Momavali Phaghburtelebi Ihebden Monatsileobas. Ლოვანი დღეა დღეს მარტვისში, არა მარტო მარტვის, არამედ ზოგადად სამეგრელოს რაიონისთვის, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ეს აკადემია მოემსახურება არა მხოლოდ მარტვის ახალგაზრდობას, არამედ სრულიად ზოგადად სამეგრელოს რაიონს, ეს რეგიონი ზოგადად სამეგრელო გამოირჩევა თავის ნიჭიერებით, ბევრი ძალიან ძლიერი ფეხბურთელი აღუზდია სამეგრელოს რაიონს და დარწმუნებული ვარ, რომ აი აქ ამ სტადიონზე ამ დღიდან ჩაიყრება საფუძველი იმისა, რომ აქ აღზრდილი ახალგაზრდები მომავალში ჩვენ ქვეყანას, ჩვენ როლ ნაკლებს ყოველთვის ასახელებენ. ლიგში აღნიშნა, რომ დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, მე მიხარია და ვარ ბედნიერი, რომ იმყოფები აქ. კერძოდ, ანუ მარტვისში, სადაც უნიკალური პროექტი შედგა, პროექტი, რომელიც სამაგალითოა, რომელიც მოიცავს კერძო სექტორს, ადგილობრივ თვითმმართველობას, სახელმწიფოს, სამინისტროების ჩართულობას და მიმაჩნია, რომ ეს არის მართლა მაგალითი, თუ უნდა განხორციელდეს, როგორ უნდა ითანამშრომლონ ერთად და მივიღებთ საბოლოო ჯამში ამ უნიკალურ აკადემიას, სადაც მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალი ქართველი ფეხბურთელები გაიზრდებიან. გახსნის საზეიმო ღონისძიების პარალელურად ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა მარტვილი საფეხბურთო აკადემიასა და ფეხბურთის კლუბ თბილისის დინამოს შორის. მემორანდუმის თანახმად აკადემიაში 8-დან 13 წლამდე ფეხბურთელებით დაკომპლექტებული 6 ასაკობრივი ჯგუფი ფუნქციონირებს. ახალგაზრდა ფეხბურთელებისათვის საწვრთნელი პროცესი დინამოს პროგრამით ჩატარდება და ამასთან დინამო თბილისი მათ ტრანსპორტირებას, ეკიპირებასა და სხვა საჭიროებებს უზრუნველყოფს. მარტვილი საფეხბურთო აკადემიაში ფეხბურთელები სრულიად უფასოდ მომზადდებიან. აქ თვითონ საცხოვრებელი კორპუსი გათვლილია 40 ბავშვზე, სადაც სხვადასხვა რაიონებიდან ნიჭიერი ფეხბურთელები იქნებიან მოწვეული და ასევე იცხოვრებენ, ისწავლიან და მიიღებენ საფეხბურთო განათლებას. ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი და დღევანდელი დღე, რაც რამაც გახადა ძალიან ლამაზი, ეს არის, რომ ჩვენ ვართ თბილისის დინამოს პარტნიორი სამეგრელოს რეგიონში და თბილისის დინამო თავისი დამატებით ინვესტიციები დაგვეხმარება ნიჭიერი ბავშვების მოზიდვაში. ყველა ნიჭიერი ბავშვი, რომლების მოვლენ ივარჯიშებენ, 80-მდე ბავშვი ყოველი ვარჯიშის შემდეგ მიიღებს კვებას და ისევ ტრანსპორტით იქნებიან უზრუნველყოფილი და მოემსახურებით ბავშვებს. ინფრასტრუქტურული სამუშაოები მუნიციპალური განვითარების ფონდის, ევროპის საინვესტიციო ბანკისა და ადგილობრივი მუნიციპალიტეტის თანა დაფინანსებით განხორციელდა. სამუშაოებზე 2 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა.